Софія Калугіна. І мертвим, і живим моє дружнє послання. І смеркає, і світає, День Божий минає, і знову люд потомлений, і все спочиває. Тільки я, мов окаянний, і день, і ніч плачу. На розпуттях велелюдних і ніхто не бачить. І не бачить, і не знає, оглухли, не чують, кайданами міняються, правдою торгують. Подивіться на рай тихий, на свою країну, полюбіте щирим серцем велику руїну. Розкуйтеся, братайтеся, у чужому краю не шукайте, не питайте того, що немає і на небі, а не тільки на чужому полі. В своїй хаті своя й правда, і сила, і воля. Нема на світі України, немає другого Дніпра, а ви прететься на чужину шукати доброго добра. Схаменіться, будьте люди, бо лихо вам буде. Розкуються незабаром заковані люди. Настане суд, заговорять і Дніпро, і гори, і потече сторіками кров у синє море дітей ваших. І не буде кому помагати. Отсурайся, брат брата, і дитини мати. І дим хмарою заступить сонце перед вами, і навіки проклянетесь своїми синами. У нас воля виростала, Дніпром умивалась, у голови гори слала, степом укривалась. Подивіться, лишень добре, прочитайте знову тую славу, та читайте від слова до слова. Не дуріте самі себе, учітесь, читайте, і чужому научайтесь, і свого не цурайтесь, бо хто матір забуває, того Бог карає, того діти цураються, в хату не пускають. Доборолась Україна до самого краю, віршеляха свої діти її розпінають. Обніміте ж, брати мої, найменшого брата, нехай мати усміхнеться, заплакана мати. Благословить дітей своїх твердими руками і діточок поцілує вольними устами. І забудеться срамотня давня година, і оживе добра слава, слава України. І світ ясний, невечерний, тихо засіяє. Обніміться ж, брати мої, молю вас, благаю. Переклад Джансура Чарквიანი. დღე იწურება, ღვთით ბოძებული, არის ბნელიც და არის ნათელიც, გადაქალსული ხალხის წუხილი, სხეულში მივლის, ვიცი ჟუანტერი. გზაჯვარედინზე დღე დაღამტირი, ვერავინ მხედავს, ვარ დაწყევლილი, არ არა ესვით, დაყრუებულან, რკინის ბორკილზე ჯვარდაწერილნი. ხალხს აბამენ და არა დაგდებენ, მუქთად ვაჭრობენ ღმერთის სიმართლით, უბედურებას ისე თესავენ, არც მიზანი აქვს, არც მისამართი. თქვენი სამშობლო არის სამოთხე, ედემი გახლავთ ყველა ნანგრევი, აქ გელით ძმობა და სიყვარული, უცხო მხარეში გელით ჩარგველი. ნუ გეს, ნუ ეძებთ უცხო მხარეში, ნუ გეს რა უნდა უცხოობაში, შენს ქოხში ძებნე, ძმაო, ნუ გეში და სიყვარული ძებნე ძმობაში. სხვა უკრაინა სად არის ქვეყნად, მეორე დნეპრის ქვეყნად სად არის? უცხოთა ქვეყნის მზიან ამინდებს, შენი მამულის ჯობნის სავდარი. ძმებო, ნუ ეძებთ სიკეთე სხვაგან, სიკეთე აქ გაქვთ და ვერ აფასებთ, აქ არის თქვენი ძალა სიტყვისა, რომელიც უნდა უთხრათ ათასებს. გონს მოეგეს და იყავით ხალხნი, თორე მახლოა ჯამი განკითხვის, დაგწევით დნეპრი და უკრაინა, კუთხნილ საფლავსაც აღარ გაგითხრით, 1000 მდინარეთ ჩაედინება, ლურჯ ზღვაში სისხლი თქვენი შვილების, აღარ შეხედავს, ძმა ძმას, შვილს დედა, ივლიან ქვეყნად,
ვით შეშლილები. თქვენს მზეს დაჰფარავს შავი ღრუბელი და საუკუნოდ დაიწყებლებით და დარჩებიან უცხოთა კარზე თქვენი შვილები, როგორც ძევლები. ვერასოდეს ვერ გაერკვევით, რომ ისტორია მოგეპოვებათ და ვერასოდეს ვერ წაიკითხავთ თავისუფალი ერის პოემას. აქ დაიბადა თავისუფლება და განიბანად დეპრის ტალღებით. მაღალი მთები ჰქონდა სასტუმრად, ტანზე ეხურა იალაღები. ოღონდ იკითხეთ, არ გამოტოვოთ სიტყვა არც ერთი. ამოიკითხეთ ძველი დიდება, როგორ უხდება წიგნებს გაცვათილს. მაშინ მივხვდებით, ვინ ხართ და რა ხართ, რატო ხართ ასე დაბორკილები, რატო ხართ მუნად უცხო ბატონთან, უცხოთ ნაგავში თავმოყრილები. თავს ნუ იტყუებთ, ძეშესტომილნო, ისწავლეთ, მაგრამ თქვენიც იკითხეთ. ღმერთის ჯის, დედა ვინც მიატოვა, რასაც დასთესდე, იმას სიმკიდე. ძმებო, ერთმანეთს გადაეხვიეთ, მონახეთ თქვენი სისხლი და ხორცი. ნუ თუ ამდენ ხანს არ გენატრებათ, ნახოთ, დედაშვილს თუ როგორ კოსის. შვება მიეცით ზემლიან დედას, დაალოცვინეთ შვილის მარჯვენა, ისევ წარსულის დასავიწყებლად, კვლავ უკრაინის გადასარჩენად. თუ გსურთ ახალი დიდების ძებნით, პოვოთ ნათელი, შეუდარები. გადაეხვიეთ ერთმანეთს, ძმებო, გეხვეწებით და გემუდარებით.